ბუნებრივ რაღაცა იყო, ეს შეიძლება ყოფილიყო მდიდრული, უფრო მდიდრული არ იყო ხოლმე რა, ეხლა თუ თავადი და რაღაცა არ იყო, გლეხებს ესეთი რამე არ აქონდათ, იმიტომ რომ ნაჭერი მაგარი ძვირი რა. კიდე რა მინდა ვთქვა. ეს მაშინ არ იყო ესეთი სიტუაცია, რომ ყველას ქონოდა ჯავშანი. ვისაც რა შოულობდა იმას იცნობდა რა. ვისაც ფული ქონდა, უფრო ნუ სხვანაირი რაღაცა ქონდა რა. თვითონ შოულობდა. ნუ ფორმასავით ქონდათ რაღაცა ერთგვაროვანი ფორმა მეფის გვარდიას. თუ ყავდა, ცდილობდნენ რომ ერთნაირად შეეიარაღებინათ, ერთნაირი ტანსაცმელი ჩაეცვათ. ეხლა თვითონ ეს რისგან შედგება? ნუ მთავარი კომპონენტები რა იყო? სამკლაური ეს იყო, აი ეს. რომ ხმალი რო გეჭირა ხელში ხანჯალი. მოდი ჯერ ტანსაცმელზე ვილაპარაკოთ. ეს იყო დაცვის საშუალება, რომ ამას იცავდა, იქ დაქვს. ეს ფარიც რო არ აქონდეს და აი ამაში თაგარტყა რაღაცა, აიტანს. აქაც ზუსტად იგივე სიტუაცია. ნუ ჯაჭვის პერანგი იყო. ეს ვერ იცავდა შუბიმისგან, ისრისგან რა, აი კინოებში გინახეთ გიორგი სააკაძე რო გამოვა და.